საქართველოს მოსახლეობის 33%-ს ფული მხოლოდ საკვებისთვის ყოფნის, ოჯახების 30%-ს კი კომუნალური გადასახადების დასაფარად ვალის აღება მოუწია. Ასეთია ორგანიზაცია სიარარცის კვლევის შედეგები, რომელიც 2021 წლის მონაცემებს აჯამებს. კვლევამ ქვეყნის მასშტაბით 1500-ზე მეტი ადამიანი გამოკითხა, სადაც ყოველი მეხუთი ამბობს, რომ ფული საკვებზეც არ ყოფნის, 33%-ის განცხადებით კი მისი შემოსავლების სურსათისთვის საკმარისია, მაგრამ არა ტანსაცმელისთვისაც. Გამოკითხულთა მხოლოდ 3%-ს აქვს საშუალება შეიძინოს ყველაფერი, რაც სჭირდება. Მნიშვნელოვანია, რომ დოკუმენტში შეჯამებულია ბოლო 14 წლის, ანუ 2008 წლიდან დღემდე ამავე კვლევის შედეგად გამოვლენილი ძირითადი ტენდენციები. Წლების მიუხედავად, მოსახლეობის პრობლემატური საკითხები არ იცვლება. 2009 წლიდან მოყოლებული უკვე უმუშევრობა დგას პირველ ადგილზე მოსახლეობისთვის და უკვე ამაჩვენებელმა პიკს მიაღწია 2017 წელს, როდესაც მოსახლეობის 9%-ზე მეტი 57% ამბობდა, რომ უმუშევრობა მისთვის ყველაზე მთავარი პრობლემა. Მართალია 2021 წელს უკვე ამაჩვენებელმა შედარებით დაიკლო და მოსახლეობის 13 დაახლოებით 35% ამბობს, რომ მისთვის მთავარი პრობლემა უმუშევრობა, თუმცა სამაგეროდ გაიზარდა მათი წელი, ვინც ამბობს, რომ ფასების ზრდა, ინფლაცია და სიღარიბეა მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა. Გამოკითხულთა 46% აცხადებს, რომ ბოლო ერთ წელში იყო შემთხვევები, როცა არ ჰქონდა თანხა საკვების საყიდლად. 38%-ს კი მოუწია ფულის სესხება სწორედ სურსათის შესაძენად. ფინანსისტი აკაკი ცომაია ამბობს, რომ ბოლო 14 წლის განმავლობაში საქართველოს ეკონომიკა იზრდება, თუმცა ეს მოქალაქეებზე ნაკლებად დაისახება. ძირითადი მიზეზი კი ინფლაცია, რის გამოც მოქალაქეების მნიშვნელოვან ნაწილს სიღარიბეში ცხოვრება უწევს. Ფულადი გზავნილების რაოდენობა გაიზარდა ბოლო წლებში. Განმავლობაში, ანუ ვისაც უცხოურ ვალუტაში აქვს შემოსავალი საქართველოში, ისინი იტყვიან, რომ კი მათ შემოსავალი გაიზარდა, მაგრამ მათ ვისაც ეროვნულ ვალუტაში აქვს შემოსავალი, ბევრი მათგანი იტყვის, რომ პირიქით, მათი რეალური შემოსავალი შემცირდა. Მაღალი ინფლაცია ყველაზე მეტად ღარიბ მოსახლეობაზე აისახება და მათ მდგომარეობას კიდევ უფრო ამძიმებს. ეკონომისტ სოსო ბერიკაშვილის თქმით, გასაგებია, რომ ხელისუფლებამ საწვავის გაზრდილ ფასს შესაძლოა ვერაფერი მოუხერხოს, თუმცა მათ მიერ წლების განმავლობაში დახარჯული სუბსიდიები, სახელმწიფო პროგრამები სწორედ მოსახლეობის კეთილდღეობის ზრდას უნდა ემსახურებოდეს და მეტად ეფექტიანი იყოს. რა შეეხება ამ დახარჯულ უზარმაზარ თანხებს, სუბსიდირებებს, სხვადასხვა პროგრამებს, ბევრი კითხვის ნიშანი არის და არასწორ არა ეფექტურ ხარჯოსაცრუთა უგევანებოდ. Ჩვენ გჭირდება ახალი სამუშაო ადგილების შექმნა და ახალი კომპანიების დაარსება, მოზიდული კაპიტალი, ნუ პირდაპირ ცხოვრული ინვესტიციებს, სადაც კატასტროფული მდგომარეობა გვაქვს, ანუ ახალი ინვესტიციები ნიშნავს ახალ სამუშაო ადგილებს და რეალურ ეკონომიკურ ზრდას და მან ჩვენ რაღაცა პრობლემები გვაქვს ბილადრო თქვათ ინვესტორებს ცუდად ვექცევით საბოლოო ჯამში, რაც რეპუტაციულ ზიანს აყენებს ქვეყანას. Საინტერესოა ისიც, რომ სიარარსის მიერ გამოკითხული მოსახლეობის 38% არენდობა აღმასრულებელ ხელისუფლებას, რომელმაც რეალურად მათ წინაშე არსებული მთავარი პრობლემები უნდა მოაგვაროს. ზუსტად ამდენივეს, 38%-ს აქვს ნაწილობრივი ნდობა, მთავრობას კი გამოკითხულთა მხოლოდ 19% ენდობა.